კობულეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ჩაისუბნის შუამთის მიმართულებაზე 3 კილომეტრიანი გზის მონაკვეთზე ასფალტის საფარის დაგება მიმდინარეობს. ამ გზით სოფლის 4 უბანი და დაახლოებით 150-მდე ოჯახი ისარგებლებს. გზის რეაბილიტაციის სასაყდენი კედლები და სანიაღვრე სისტემები შეიცვალა. პროექტის ღირებულება 9000 ლარს შეადგენს. Tenderi გამოაცხადეს, ტენდერში გამარჯვებული ფირმა სამკუთხედმა შეასრულა სამუშაოები, მოეწყო სანიაღვრე ახლოს, შეისრულა მილები, გაკეთა გაბიონები, სამუშაო ხარისხი არის საკმაოდ დამაკმაყოფილებელი, სამუშაოები დამთავრდება ორ დღეში.